ბრუნდებოდი მე მგონია ქუთაისიდან და წავაწყდი ასეთ შემთხვევას, რომ დავინახე, რომ მთელი გზა დაფარულია ხალხით და რაღაცას ჩაკიდებული მოყავთ. და ვერ გავარჩიე რა არის უბედურება, რა ხდება, ვერ მივხვდი და შოფერს ვთქარი გააჩერე მეთქი, გააჩერა მანქანა. ხედავ რომ მოყავთ ქაქაჩული არწივი. ფთებია გაშლილი არწივს, ერთი სამი კაცი ჩაკიდებიან ამ იმგენს არწივის ფთას, იქითაც ერთი სამი კაცი რო არ გაფრინდეს. არწივი ძალიან ღონიერია. და მოათრევენ ამ არწივს, ასე მოყავს ის მობაჯბაჯებს საწყავი. და მოყავთ ეს. ახლა ეს ისეთი შესახედავი, ალოგიკური შესახედავი იყო. მე ვთხარი, რა ხდება მათქიდან? არწივი დავიჭირეთ ბატონო, რაფერ დაიჭირეთ მე ვთხარი. კურდღელს გამოეკიდა. მაგრამ ეხლა სად მიხავ? მილიციაში ბატონო. ბიჭო, მილიციაში არწივს რა უნდა მე ვთხარი. რა დაიჭერენ ციხეში ჩასვამენ და აჯარიმებენ თუ რას უსამენ არწივს. ხო, ამაზე დაფიქრდნენ. გადახედეთ ერთი მეორეს. კი, მაგრამ აბა საწევიყვანოთ. სამდე წაიყვანოთ და გავუშვით ეს არწივი. რეჟისორმა რეზო ჩხეიძემ დღემდე არ იცის არწივს რა ბედი ეწია. მის მიერ გადაღებული ფილმი მშობლიურო ჩემო მიწავ კი ამ ისტორიით იწყება. არ მინდოდა რომ რაიკონის დივანი ყოფილიყო როგორც ხატავენ ხოლმე ფილმებში ასეთი თანებებს იძლევა რაღაცებს ყველაფერს მართავს ლაპარაკობს. არამედ ყოფილიყო ადამიანი ჭკვიანი, დაფიქრებული, რომელსაც მიწა უყვარს, იმიტომ დავარქვით მე ამ სურათს მშობლიურო ჩემო მიწა. ესეც გალაქტიონის სიტყვებია. თემური ბაქსურაჩი რო დააკვირდეთ, სულ არის უმთავრესად მოწოდებული მსხვილი ხედით. ძირითადად, იმიტომ რომ მისი ძალა იყო მსხვილ ხედში, მის თვალებში. მშობლიურო ჩემო მიწავ, რომელიც 4 სერიას მოიცავს, ყველა თაობაში დღესაც პოპულარობით სარგებლობს. ამის დასტური კი ერთი ისტორია, რომელიც რეჟისორმა გვიამბო. ერთხელ ახალქალაქის ეპისკოპოსმა მეუფე ნიკოლოზმა უთხრა, სტუმრად სტუდენტები ყავს და იქნებ ეს ფილმი ვაჩვენოთო. იმის შიშით, რომ ახალგაზრდებს ეს ფილმი არ მოეწონებოდათ, რეჟისორმა ითხოვა მათთვის სხვა ფილმი ეჩვენებინათ. მეუფემ უპასუხა, რომ არასწორად უდგებოდა ამ საკითხს. სტუდენტებს კი ფილმი მაინც აჩვენა. უნდა გითხრათ, რომ მოხდა ჩემთვის სრულიად ეხლა კი ვიცი რაც მოხდა, მაგრამ მე მაშინ ამას არ ველოდი. მე ფიქრობდი, რომ შეიცვალა ეპოქა და ეს სურათი დაძველდა. მე ასე ფიქრობდი. მოხდა ისე, რომ სურათი რამოდენიმეჯერ სურათის მსვლელობის ფილმის დროს იყო ტაშები და ბოლოში იყო მთელი ოვაციები და ჩამოსვლით მაგამიძას სუცხვა იერიმი მესხეთის მკვიდრი ყოფილხარ შენ დაგელოცოს ირგობლებცა ჰერია ბიჭება ჰერიო თქვენ ახბავეთ Herio bitebo herio ეს იმის დასტურია, რომ რეზო ჩხეიძის ფილმები დღემდე უკვდავია. მის მიერ გადაღებულმა კინოკადრებმა ბევრი ცენზურა გამოიარა, მაგრამ იყვნენ მისი შემოქმედების სწორად შემფასებელი ადამიანებიც, ვინც ზუსტად ხვდებოდა ყოველივე იმას, რასაც რეჟისორი თავისი ფილმებით ამბობდა. რეზო ჩხეიძის მიერ გადაღებული კინოკადრები, სადაც ტკივილი, სევდა, სიხარული და იუმორი ერთადაა თავმოყრილი, ყველასათვის საამაყო და დაუვიწყარია.